Aproveita a luz. Aproveita a luz, né? Vai, na sala, na sala, na sala. Se vai do xaxi, vai com... Ah, que, ah, que, vim que fazer. Ah, mide, mide, se vai do, do bere, vai que, vai que. Gente, ele é bar de mim. Não te chamo, como dá de dar de mim. I'm Hela Dynamic Daddy, Mukhanaka to tomorrow. Hey, Vijay, hey, Arunda, Ingitsi, Ola Pez, Ninos Dava Devis Heda, Supri Suket. We sit the chance of Zadevi, that to Heda, Ragazze, Mosada Bulu, Ragazze, Guagada, Samuel Bijazeva, Kawak, Sam Purmali, Azaliana, Venom Suko, Gero, Nahuasachimo, Garoshin, Rabazashko Pilaba, Bombs, Spencer Sahe, Kalash. Nice collection, any? Kodertzeko, galaxia man, mehuiga, gala. Dakeni, mire geizmane galaxi kodertzea. Ez geizmane, da, ez. Hai, txeko eladzua, txe. Bekin, ato, gafa dobe. Txai zer emiz, lasma? Gada gebuli, bau, zola. Manak, ebi, manak, xelua bitznobde. Manak, kera zizuertuale. Xau gremani, egatz. Magia, koma, agi. Arguin, garo txak, hama, gugu nazi. Pozuan kalebze laparak edera, agatza pontea, guak. Gara, joda, bau jodu, ez, katzu, apatara, xeo mati. Bau jodu, zmenea, Jipi makhali chavar musu. Chavo kro. Jipi makhali chavo kro. Chakre. Koda guatsale. Tabula vistavle. Gabrole tabula vistavle. Tabi shia kide. Kai gitra. Tab tabula. Kai samjer sam. Cha odda sami. Tabula. Shujer shudi. Rokur. Shujer shudi. Odda shudi. Kai gavartule pasin. Gavartule. Atcera. Ata tisa. Odda. Magari. Shia shia shia. Magari. Hey kitri kitri. Kitri mama chik kitri mi dera. Kitri kitri kitri. Kitri. Ribotera, are you? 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 Ninis me mevaseba ni. Tsmas sar godertzia matskani, pakha. Atla matskani, pakha. Jo, ratunda, amdene labara ga. Nini mevaseba, me da ninisats movtsonva. Arichen telegrame ve messengebodi gushi. Rasi, rasi messengebodi as tserda eti. Aha titor am tserda ar vici kubikebad momdioda, mara mere dagikopire. Shen khovak sensorebian. Kho. Ala mere momikres. Ai, mogitoni mara. Yes rak chukni erti dabadebis dghese. Ha, guaindenes bichebs. Chukni. Chemi mtsvane urale khoits. Ho. Magi davshale da უკან ახიდებს ჩუქნი თავის ბაჩემიგებიანა და ყველა გაყინო სიყვარულო აუ ეგის მასა რო უჭი სიყვარული ხალის გამო ურალი რამ დაგაშლებია შესაძმოგიდებული მიყვარს ბიჯო აუ ასე მეფანუ შემაყვარ გოდერზე ხალი მიდი ახლა დაუხარ რა საკარ შეყვარ ეს ემიგი აჩვენა აი აი რა დაგეთ მაგალა რაღაც ახლავს უყურებ აღა მესამე ტალღა მოდისო რა პირველი ტალღა მეორე ტალღა მესამე ტალღა ვაქცინაგე ცურვა გასა ზია აუ მომკალე მარე ბიჯას დაგი რა ბიჯება კაი, მაშინ რა ციქნება ის წამომერი არა? აი, მაშინ სოდას და კილკას ამოგი რა ხარ ის სოდა. აუ, კაი, არაფერი, ეხა მარი ჩემი შეყვარებული ჩამოვა და ეს თავღებიშეთ ჩემი დაბერების. კაი? შეყვარებული ჩამოვა. შეყვარებული? ხო. აუ, ნამუშა იყო კონკურენცია გეიზარდა, ბრატ. აი, თქვენი იგი შეყვარებული კი არა და ბოლოს რომ ნახე ნინი მის მერე ვერ ვატყობს ახლა ეს? აუ, რავი, ვერ. დამაკვირდი კარგად. გაკვირდები, მაგრამ რავი, ვერ. სმასწავა კარგად დამაკვირდი თქო. აი არა, ფერაფერს არ ხვდები. კისერი ამები გხვდა? აუ, აი. ემბოლი. ემბოლი.
აი შენ სხვაია, თუ პაჩკოიში სხვაია, ბიჭო. ჩემია, მერე რა გინდა, ვე? მე მიხედე, შენ სხვაზე მეორე თუ ოპატიო ზაღლი შვილი ვიყო, ბიჭო. აუ რა დააშავა პატარა ბეკეკა? გაბათოდო. გაბათოდო, ეგ თქვენ გოდიო, პატარა ბეკეკა თუ არა სინამდვილეში არის ისა შენ ძლეული სხვაია, ბიჭო. უყურებდა, ბიჭო. სისმაი ბიძოა, ერთი გოუტკაცუნე კი ამ მიკლია, აი ყველა. არა, რა მიმაზა და ისა მართლა ხა დღეს მეთქი, ვაჩუკო რა ვაჩუკო თქო მთელი დღე ვფიქრობ სისხამდილიდან და ვერაფერი ვერ მოვფიქრედა. ხა შენათილარდა ჩემს ახალზე რაც გინდა ისე. ზანდი დემონდო, მაგარი რა შეიძლება მომიტანო შეფერა ხდება. რა ვიმე მიიცა პერვალების კონდა. ო ტელევიზიიდან მეორე ჯერ ამერიკაში ვიცი. აუ რა მაგარია რა რა გიხეს? ო ბატონო თემურ თანხის გადაუხდელობის გამო მაუწყებლობა გაგეთიშებათო. ხოლმე გადავიხადე პლუს 3 ლარი დავამატე და 5 ისეთი არხი დაემა და გაგიჟდები ჩვენ თავს ვიცი. განახეთ მე გამოდი ჩვენ. ხოდე ხოდე. ოდი სხვილი მართლა გოგოსეი. სიცხვილია დავლოცოთ გოგო დაბადების დღე. ოკიდე ხელი უნამსოვი. ნინი, დაგლოცავდა რაც მე ვერ დაგლოცო, ბუნების ძალამ დაგლოცოს. ოღონდ მადლობა. ნინო დაგლოცავდა რაც მე ვერ დაგლოცო, ბუნების ძალამ დაგლოცოს. ნინიკო დაგლოცავდა რაც მე ვერ დაგლოცო, ბუნების ძალამ დაგლოცოს. ეხლა. ძალიან დიდი მადლობა ფიჭებო, ჩემი დაოცისთვის და მეც დაგლოცოთ და რაც მე ვერ დაგლოცოთ, ბუნების ძალამ დაგლოცოს. მადლობა. ნინო, მადლობა. ნინო, ნუ ახლა ბევრი ვიფიქრე რა, რა უნდა მეჩუქებია დაბადების დღეზე და ორიგინალური საჩუქარი მინდა რა გაჩუქო რაც არასდროს გიღალატებს და შენს გვერდით იქნება რა. ხო? ჩემს თავს ჩუქნი რა. აუ, აი რა ხო, აი ძალიან დიდი საჩუქარი და ვერა ვიღებ მაგრამ. აუ, გეხვეწები, გამომართვი ხო? აუ, გამომართვი. ოდი, ვიჯუ აგე, ვიჯუ. ბაბურია, ზიბრირებ, ბაბუ. თუ თავიანი, კიტრანა თავიანი. აბა მე რომ წამეწე ხარ. აი, კიტრანა თავიანო, ლამაზო, ლამაზო, კიტრანა თავიანი. ლამაზო. რუბენ, აი. ჩემთვის ამოყვედი კიტრანა თავიანო. ხო, და თან დღეს ხო დაბადების დღემო. დღე? ხო. დაბადების? რა ლამაზი? ხო. გინოცავ, გინოცავ, კიტრანა თავიანო. გინოცავ, გინოცავ. ისა, ის ცოლად გამომყვები, ცოლო, კიტრანა თავიანო. ცოლად ვერ გამოყვები. ვერა? დედა დედა ჩემო დედეთ კი კი აი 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 ვეძე მამა ახალი დედა მომყავს ხო ბოთლით გირეკა აი ბიჭო არა წყლის ბოთლით ტორტი აი ტორტი ტორტი მინდა ტორტი მინდა ტორტი ტორტი რა ტორტი ტორტი რა ტორტი ეს ტიკი ტრი აი, ხო მე გიხდი ნინი ბოდიში რა, უნდა უშო იყო. კაი, არა უშო, ხო ვიცი როგორიც არის. ხო. ლოვები ვიყავთ. აი, ხა ეხა ისე ადური არ არის, გულს ვერ უბრძანებდა რა, ვირაგი. ხო, მაგრამ ასე 10 წუთით რა ვიყოთ. 10 წუთით? ნუ კაი, ჯიგრულ პონჩი ვიყოთ რა. ანუ, ვშო, ლოვები ვარ? ხო. ხო, უნდა უშო იყო. ლოვები ვარ უკვე? კი, მერე რა წამომიჯექე, ბიჭი, ახლა ფიშაზე აგერ ბიჭებს რაღაცა ორი ლუკმა გვინდა. წა ეს მეყოფა, მე ეს მეყოფა წავი რაღაცა. მიასო, ჩადები, მიასო რაღაცა, მე ხაჭაბურები და ახლა ბიჭი გამშვავდი. ხავი და წუთი გავიდა. ხო იყავე, ნინი. აი, წავა. თომეშლებოდა, გადაიერთო, წაიცა. საჩუქარი, ბიჭი. აშო, ნინი. რავი, შე. რავი, წეგან რაღაცა პირველი საჩუქარი არ გაგისწორდა, ხო და მეორეცა მაგ რა, მამუკიჩის ბუტკის ვაუჩერი. რა ვაუჩერი? ну ახლა ასე კონკრეტულად საბუთი არა მაგრამ არა მიდი და უთხარი მოზვერამ გამომიშვა თქვა და წამეიღე ყველაფერს გინდა ხო მოგენ ყველამ ბანკი ყველამ ის ვაფშე აი ბიჭები ჩემი შეყვარებულიც ჩამოვიდა ო ო ჩავედი ჩავედი შვიდობი კი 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 აი ეს ჩემი შეყვარებული კოკი კოკი ეს ჩემი მეგობრები არიან ვა გაუმარჯოს გაუმარჯოს კოკი ეს ვერა, რითუ რა ხდება? კოკი ამას ქვია და კიდე მე ვერა ვარ. აი, რა უნდა? ჩემი მეგობრები არიან. შენი მეგობრები არიან? ვა, გაუმარჯოს ბაბუ. ბაბუ? ო, რა იყო? ერთი რაის ბაბუ, ბიჭო, 25 წლის ბიჭები ვართ, რაის ბაბუს გვიზახის, ვინა? ეგ ის. აი, სამარ უნდა მოვზაუღო. აი, ბიჭო, რა ხდება? გაიშე. არა, ერთი. ერთი წუთი გამოდი. ერთი წამი. არა, რა ხდება? არა, არა, რაღაცა სიურპრიზები, ტორტები. რა იყო? ნინის კრაშავთო, ბიჭო? ბოლოს ათქი, ბიჭო? კრაშავთო.
ეს თილობიანად ინაპარაკეთ. ემო, ემო, ემო. მაცალები. ნამუშავმა მე მიშუ ეს ტორსი პატრიო. მაცალე და მივალა ვეთქო. გოდი, არ გინდა, კოჩო. მაცალები. გოდი, ნუ მოკ, არ გინდა. მარხვაზე ვარ, ხო ბიჭო, მაცალე. გოდი, არ მოკ. ჩემი ძმა. ისმის, ბო. მომისმინებ რა. შენ ჯვარი წერია და ვიღაცა იყო თბილისიდან ჩამოსული, შენ სავით და დაიწყო რაღაცა ჩრდუნი იმან და მე რა უნამუშავიყო. ხო, რა, მე რა, რა, მე. რა და ერთი კვირა გვეხოცებოდა ამომიყვანე თონედანო, მე და რემბოვიჩი. ეს ბეი, ხო. ხო, ასე რომ მეპურემ გამოაცხოს პური რა. ო, ვამას, მო, იმენა, შენ მოიჭე. ო, რა, იური წამი. შენი გაჭი, რა უშავ. შეყარებულია, შენ თუ რა. ჩემი შეყარებულია, ზმო, აბა რა. არა, ხომ შეყარებული ნინა მისია. ნინი, თაში რო წაგეყვანე, სანადიროდ გახსოვს? კი. ეს ნინის. მე და დაგვაღამდა და მონადირის ქოხში გავათიეთ რამე ხო გახსოვს? კი, ეგეც მახსოვს. ეს ნინის. ნუ ვიცი ზმო, ყველაფერი ამ მომიყო თვითონ. ხო. რა არის? ნინი მოგიყვა? ხო. უნამუშავო დედა ჩემზე ხوار გეთქვია, გოგოაგი. ხანდა ქეშრა და დედა შემა ხوار იცი. სამარცხავ. არ მიხომ. არა, ხა ერთოდ რას კინკლავთ? ვერ გავიგე. ეს შენი თეატრალური ბანდა, ათუ სხვა ბანდაა? აი, აი, ხო, აუ ხნიშნოთ, რა თქვი და გავჭრათ, რა ეხოცე. რა ვიცი, მე დავჭი, მე, მე დავჭი. რა შე, რა დრაზო მე ვარ. გამონ, მე ვიცოვრე, მე ვიჭრი. მე ვერ დავჭრი ბიჭო. შენ რა მოგაჭრი? ნი, სანარი დორდი. მე ვიტორდი, სასწაული. უშო დორდი სადა? ვე? შეშხედი მიგაიდეთ, ბიჭო დორდი. ეს დღეა, დღეა, ჰე, აღია. რამა დაერა, ხალე. ხალე, ხალე. მამა, სტოპი დგინე, ხალე. მოგი, სანა მოგი, მოგი, სამაგი აღუშენო. სანა, მამა, მამა, მამა. მოგი, მასთან ადი, მოგი, ბიჭო. მოგი, მოგი, დესა, დესა, მე მიდე, რუბენა. რუბენ, სმარტ სამა რუბენ, ბიჭო. აღამაზე.